ახლობით 1 საათია დედაქალაქის რამდენიმე ქუჩას წყალი არ მიეწოდება. პრობლემა შეეხო მოსკოვის გამზირს და ბოგდან ხმელნიცკის ქუჩას, ასევე ქინძმარაულის ქუჩას, შესახვევებით და სამრეწველო დასახლებას მიმდებარე ქუჩებით. დროის აღნიშნულ მონაკვეთში წყალს დაბალი ცნებით მიიღებს ჩოლოყაშვილისა და მისი მიმდებარე ქუჩების მოსახლეობა. შეზღუდვა 27 ოქტომბრის დილის 11 საათამდე გაგრძელდება. შეფერხება ისანი სამგორის რაიონში, წულუკიძისა და ჯავახეთის ქუჩებს შორის მილსადენზე მომხდარმა დაზიანებამ გამოიწვია.